ახალი აკრძალვები უკვე ძალაში შევა, ალბათ პატარა ხანში ძალაში შევა. და პარლამენტს გუჭირდება ხდამტკიცება და შერცხვევად ბიჭებს თუ რა. და უკვე საერთოდ აქციის გამართვა აიგზალება მაგ ქვეყანაში. და ეს კიდევ ერთი მიმანიშნებელია. აი ისინი ადამიანების დაშინებას და ასე შემდეგ აპირებენ ციხით. დაჭერით ციხით. მათთვის ერთ-ერთი მექანიზმი არის ციხე. და ამიტომ აქედან გამომდინარე და ალბათ 9-ჯერ და 10-ჯერ მაინც მექნება ვიდეო ჩაწერილი ამ თემაზე. მათ ციხეც უნდა გადაუქციოთ უკვე კოშმარად, როგორც თქვა, რუსთაველის ქუჩა გადაექცათ კოშმარად და დაუძლებელ სიზნელად. უნდა გადაუქციოთ ციხეთ კოშმარად. არ უნდა იყოს ის ადგილი, სადაც დაამწყრევენ ადამიანებს და შვიდად იცხოვრებენ. მე ყოველ შემთხვევაში ასე ვთვლი და მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო ყველა პატიმრის მშობელს, ყველა პატიმრის ახლობელს მინდა კიდევ ერთხელ მოუწოდო და უთხრა. და ამას ნამდვილად ვფიქრობ და არა იმიტომ რომ ახლა რაღაც ლაივ ვიდეოსზე და არ იქნება. და ამას ჩემ თავზედაც ასე ვთვლი. დღეს თუ კი ვინმე პატიმარია ციხეში და ან ელოდება სასამართლოს გალაჩენს, ყველანი არის აბსოლუტურად შერჩევითი სამართლის მსხვერპლი. ყველანი არის აბსოლუტურად შერჩევითი სამართლის მსხვერპლი, რამე თუ არ არსებობს დანაშაული, პედოფილიიდან დაწყებული, წამებით და არადამიანური მოპყრობით. თუ რა ვიცი კიდე, თუ რამე დანაშაულია არ არსებობს, რომელიც ქართული ოცნების წევს ან დაახლოებულ პირს არ ჩაედინოს და გარეთ არ იყვე. აი არ არსებობს დანაშაული სახეობა, რომლითაც სასჯელებს იხდიან ციხეებში ამწუთას ადამიანები. ძალადობაზე მოძალადე სახელმწიფო როგორ უნდა დაიჭიროს ადამიანი. ამიტომ თქვენ ხართ ყველანი შერჩევითი სამართლის მსხვერპლი. ყველა პატიმარი აბსოლუტურად. და მოუწოდებ ახლა მე თქვენ ახლობლებს და დღითი დღე გვარესი ციხედ გადაიქცა, ვიდრე იყო მიშა სააკაშვილის დროს. ვარეს ციხედ გადაიქცა, რაც რო დაემატება პატიმრები, მით უფრო ვარეს პირობებში მოუწევს ყოველ პატიმარს გაჩერება. პოლიტიკური ნიშნით იქნება, ეგენი თუ არა პოლიტიკური ნიშნით. აბსოლუტურად უყურეს. ამიტომ ყველა პატიმრის მშობელს, ყველა ადვოკატს მოგიწოდებთ, იმუშავეთ პატიმრებთან, იმუშავეთ მშობლებთან და დაიწყეთ საყოველთაო გაფიცვა ციხეში. ციხეც უნდა გადაუქციოთ ერთ-ერთ არასტაბილურ ადგილად, რომელიც მიაჩნიათ მათთვის სტაბილურად, ისიც უნდა გადაუქციოთ. ავიყოლიოთ და დაიწყოს ციხეში შიმშილობის ფორმა იქნება იგი თუ სხვადასხვანაირი ფორმა. ახლა ტარიელა ფუძღოლიასავი და მომიდეს, მაგრამ აქიდანვე ჩამომიყვანთ მაგის დარწმუნებული ვარ. აი აუცილებლად უნდა დაიწყოს ციხეში ბუნტი, კარგი გაგები, არა აი ყველანაირი ხერხებით რა, იმიტომ რომ ციხეც გახდა უკვე. თვითონ ყველანაირი პატიმრისთვის არაპოლიტიკურად დაწერილებს გადაიქცა ციხე კატასტროფა და ახლობლებო, დედებო, ძმებო, რა ვიცი, მამებო, ბიძაშვილებო, მეზობლებო, მეგობრებო, თუ ვინმეს გინდათ თქვენი შვილები დაიხსნათ ამ ტანჯვიდან, ყველანი გადით აქციაზე. ყველამ დაიწყეთ ფიქრი როგორ უნდა შეცვალოთ ეს ხელისუფლება და გარანტიას გაძლევთ ახალი ხელისუფლების შემთხვევაში. ყველა პატიმარი გამოცხადდება შერჩევითი სამართლის მსხვერპლად და ყველა პატიმრის საქმე გადაიხედება. და რა თქმა უნდა, ერთი დიდი ამინისტია კიდევ გამოცხადდება ამაში ეჭვი არ შეგეპაროთ. ამიტომ ყველა პატიმრის ახლობელი
ხელისუფლების შეცვლისაკენ. ბრძოლა და კიდევ ბრძოლა. მადლობთ ყურადღებისათვის.